შეიძლება არა მხოლოდ გასართობ ადგილებშია პრობლემა, არამედ თვითონ მოზარდებში არის პრობლემა. ისინი არ იბრძვიან იმისთვის, რომ შეცვალონ თავიანთი დღევანდელი მდგომარეობა. ეს არ არსებობს ცენტრები, სადაც ახალგაზრდები თუნდაც შეძლებენ თავის მოყრას ყოველგვარი ასე ვთქვათ დანახარჯის გარეშე და ისინი ჩვეულებრივ დაჯდებიან და იმჯერებენ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. ამავე დროს შეიძლება იყოს მაგალითად ისეთივე ადგილი, როგორიც ოდნის კაფეა, სადაც მივლენ ჩვეულებრივად, წაკითხავენ, დაჯდებიან, განიხილავენ რაღაცაკიც ან კიდევ, როდესაც მეცადინებებს შორის აქვს შუალედი, მაშინ შეძლებენ დავალების გაკეთებას და თავისუფლად გაერთობიან ხოლმე. ფაქტობრივად ზუგდიდში არ გაგვაზნიშნებს. იმის შემდეგ, რაც იმ დათრომსადლა სხვა რაღაც დაწესებულება დახუცდა, ცოტა ასე ვთქვათ, პროცესიამონი იქნებოდა თუ ეს დაწესებულება სხვა იქნებოდა. ტოტალიზატორმა ჩაანაცვლა და ყველაზე გულსადგენი სწორედ ეს იყო და აქვე გამოკვეთილი იყო პოზიცია, ასე ვთქვათ, მერიისა თუ სხვა ორგანიზაციებისა. მე მგონია, რომ თქვა უნდა ამახლებინათ ამ ორგანიზაციებს და უნდა ეთქვათ, რომ არა, მოდით სხვა ადგილას გავაკეთოთ და ასევე სხვა ადგილებს, სადაც შეიძლება ამ ტოტალიზატორის განთავსება და მოდით ეს ახალგაზრდებს არ წავართვათ, შეიძლება და გაკეთებულიყო, თუმცა ყველაფერი სხვანაირად მოხდა და სამწუხაროდ ახალგაზრდებს წავართეს ეს ადგილი, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო. ძალიან ბევრი რამე არ გვაქვს უბიჩი იმისათვის, რომ გავერთოთ ახალგაზრდები და სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ისეთ რაღაც გაგვხდეს უბიჩი, რაც დაეხმარებოდა ახალგაზრდებს განვითარებაში. როგორც არის კინოთეატრი და თქვენ ცხოვრებით როგორ შეცვლით? ჩვენ ვართ ახალგაზრდები, რომლებიც ვაპირებთ, რომ ზუგდიდში გადავჭრათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, ანუ კინოთეატრის არარსებობა და ვაპირებთ, რომ გავხსნათ კინოთეატრის ზუგდიდში ისევ და ისევ ზუგდიდის მერის დახმარებით, რომ გამოგვიყონ გარკვეული ფართი ლოკაცია, სადაც შევძლებთ შემდგომში ჩვენი იდეის განხორციელებას.